Ceta tu rame sentimente bica gavșireb, sam sahtan da gavșireb, ce obi arce mai hega. Ha, vermoas are talageba. Cine serie ești? Hol, ce în tenerita tu mi-a sad, mi-a parșit sau ide. Oare de hest, am alio, ne-a hoi greve ca alcool de gola pe stran. Vreau să verhu te bea, cu ala pris, mize zira aico. Dar aspe clop, ce mze? Imas razdețe hel macretic, e pe raga se biar mult, sunt ce mși. Rațkin de iske. Aici gaita, ne hoșeni? Rame kine bata cu smagza, ardam ito. Rasit cu da bun de bi. Scolașii mișoieb. Targa uitoși. Isini, era aici. Mare zina, slavă, nu se cauve ce lipit hus. La urogor mi se are băieți. Dar adrus da mire, asta nu ta zina mă soapele. Ai ram, da uite ce a fost ramă hoar. O, și o gamise, s-a zorze mișlo, nu s-a fost ramă. Ara ușor, să mă gheră ta care ți-o sună pe strau interesul să am să acore mă să. A tonul regulist are, va, că te-ai mă gheră să ai interesul. Argira, dar ori îmi zgolți cum mă cuvă, mă hodă mă altu aricne. O, ide că ai mă mă cuvă, mă cuvă, pentru că trebuie să mă uită de să am să acore. Ai mă mă ție. Trebuie la tiere, ha? Da, aricică. Da. Zare o zveru ulei, hai într-o hoșuat o zgulit hai și acum, da. Cai, da, mirec. Cai, mă poți să-mi spus. Ხდება. Მარიამ გადაწყვიტა სახლის დაალაგება, მაგრამ აღარ დამთავრდა ეს რემონტი. რომელი საათია? ეს ჯერ ადრე ცოტა ხანი დაიძინე, თუ შეიძლება უნდა. არა, ადრე უნდა მივიდე დღეს ალბათ ნათლიჩოს კონცერტზე. ნიკა. სანდრო რომ მიიღე სამსახურში? რატო არ მითხარი? Nu, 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 nu,
Ja. Nika, tu să nu te cafna, iți? Ra chaidine, Marika. Ha, voala de mine să mă coid magirazo verdavinase. Gomi ceni puli do de șeisruta. Au Nika bodiși. Ui, kide bodiși, ravaz. Ai negadane, mai șentem eu mi-o tati. Ui, calvată nu tamara, cartul cu aia? E de dihanie. Nici am văzut răsul, n-a trebuit de hârtul meu. Anșen mă de hârguie. Cargi e hla, e grem gunia, dar avu po. A, ce te mașină? Modi, Keta, modi. Rau analizăm. Mă rog să-ți scriu, de azi am iarnă, ce te guiți odit magram, ești la șem ce obam na hedea, am asupra prometeacus. Moița, aba, pinuli mei na tunga, ești sudan. Rogor, ce stie azi am iarnă, vitamine, ești șeu de reacție, și rom să-ți scriu odit, am iarnă, ești de gheprum zimei. Mă rog să-ți scriu, na luba, opra dulia, mi-o hedea, trau de nabis. Keta, gata, era srodi șețle. Male, trebuie să aram suga gacțert. Hote, ți-a lien carke. Hoabe, David, ca prami se bine, stai imediat. Mana, nu da, iți hla. Miri rarum, Keta. Vigața e chimi humara. Ce ni ani e da unde e sotes? Ana, na. Saza, șahta. Ara pe era gați sulele aici, mai hada. Dicne buketa mi hsna ram mukzamla. Ai ram mukzamla, aruici, ma gram, dar spune buli, ar dalia cara perșuași. Saza, ram mukta, ar pe vergauga. Keta mi-a ghisne cu ala pers. Humiți rom, am istastam țovropt. Tavi de-am vitom droibit ca davedit, deci droibit a gerube o trița i liga grțălda. Țira, șuenierii urtiertu v-am conde dalistan. Mă gram mere, tanda tan rogor scute bahol, mai merzali și smuli. Am bolo druske, ca să cutrebit hșira dgoi une baro disca de hot, rodem de unde iți hovro taco. Mana, nu da iți hăiți, romes e grea rare. Țira, și ele va situa situa ta masar goi une ba, mă gram miguanișneps, rai si arare. Și idle ba, mă gram aram gonia talisga ca te bulihos. Mechi darți mune bulivar. Sajma smarto e cam sadeps, samzareulus mi-ar macareps. Dar dacă s-a cuit, e clar, ura gata, ube dureba, ce e gata, sa cum alci. Iclip mi-i hude era gata, pirda pe vergoi ubneba, dar da to vot escali, bolus, da bolus, da gada videt. Mi idiot ma gide, pașui ta utova. Da ure ca verti bacios. Mui panu s-a temerit, sunt de isu. Ai, mi-i clar, mi-i dădă pe multe s-a părăzut, am văzut. Rupvari, calebis, mugoni, desic, cocktail, budis, rupva, arar se tot. Cargina, sota, dauli, fost cu corpul. Va, hoi, arte, tu te tușezi, leba. Cam ar trebui ca o dată. Cam ar trebui. Trezdili te chimie pe zgan regiunea, hei. Dar am drost cu un ordin sulert, ta că te operație. Tu pacientul s-a certat, hei. Mă mes mi-a strumt cu un ghiadul de bat, erta trac mi-a scăteva magram, indar un mediu și cu el cu el asta nu mușa, o să cargă ikneba. Tu am zrafat mi-a veciuvit. Am tom ca în regișeu țoale. Nini și între Sandro sta nu mușa, web. Vaho și în lel asta. Sandro sta? Dir Sandro sta. Rajir Samus. Arti Rajir. Ca i-ți avut de sahamul să-ți avut, tot hom. Rău, ce gândi nu bise. Nica, apa mi-a mai dat, am dat-mi pare, eu sunt strafat, cargi. Da, sunt martor, eu am dat pe rugăciune, mi-a dat zahăr. Nica, hoi, ți rom, zali, am dorit să cum mă gândesc, da, nu, astra, pa nu vede. Oda, mă gândesc, hoi, hai, hai. Punctul lor s-a opilat, am body. Camar Djoba. Camar Djoba, munța, gaița ne sunt mari. Și ne-a hăltat la șemțeni, munța. Și în exemplu, eu am să cumești, Mari. Camargeva. Camargeva. E hlăs tără dama zilele pară că bude nicăs. Zali am beori să cumă, că mărdo mi cerstcă. O, nu ți-o mare, să te să cumă, băgă de tuturni să se vei. Zali am de male David, că mă ușa obătoare, că o să cumă, răbăgă, că ce mi să cumă. Zali am gargi. Nică, zali am de dimat lupa.
წავედით ნინაც რაღაცებს აგიხსნი. ნახვამდის. ნახვამს. Кай, Леон. Кай, мадлоба. Манкана гзашия да ძალიან мали чамоле. ძალიან კარგი, რაც მალე გავაკეთოთ გადანერგვის ოპერაციას უკეთეს. ისე თამარმა რა მაგარი რაღაც მოიფიქრა რა. ძალიან. პარა მართლა სწორია. ცირა ერთმანეთთან მუშაობა უნდა ვისწავლოთ ექიმები. მიუხედავად ჩვენი ურთიერთობების. ხო, ნუ არ ვიცი, სხვა გზა თუ არ არის, შევეცდები, მაგრამ ნინი ვიცი, რომ ჩემზე გაბრაზებული ხარ. ცირა ეგრე თამარზე ვარ გაბრაზებული მე. საერთოდ არ მინდობა. არ უნდა რომ საერთოდ მედი არ შემუშავებდე, მაგრამ ცირა როგორც შენ თქვი, სხვა გზა არ არის. არც თამარს არ აქვს სხვა გზა. ამიტომ უნდა შევეცადოთ. ცირა ძალიან დიდი გუდიში მინდა მოგიხადოთ. ბევრი ცუდი რამე გავაკეთეთ. სანდრო, წაღან გეუბნებოდი და გამაწყვეტინე. შევეცდები, მაგრამ არ ამგონია გამომივიდეს. თორნიკე, როგორ ხარ? მადლობა, ნორმალურად. მოკლედ, სასტრაფოს ექიმს ველაპარაკეთ. დონორი გული უკვე გზაშია. საათნახევრის წინ გადმოუტანია თურქეთის საზღვარზე, ასე რომ ძალიან მალე აქ იქნება. ტრანსპორტირებასაც მალე გავაკეთებთ. ოპერაცია უკვე დანიშნულია. ერთადერთი შენ მონაცემებს კიდე ერთხელ გადავხედავთ, შევამოწმოთ და ჩემს ათვარდ. აუ, რა მაგარია. დიდი მადლობა. ალო. ალო, ბაჩო, როგორ ხარ დედა? კარგად, რა იყო? მამიდა შენისა და ერთი მეეცი ყურმილი. არა, წავიდა. სად? აუ, кай, რა დედა, რა ვიცი მე. ესე მითხა სოფელში მივდივარო. სოფელში რა უნდა? რა ვიცი. დაურეკეს დილით ბებია გახდა ცუდად და წავიდა სანახა. ესე იგი მარტო ხარ, ხო? კი. კარგი, წნარად იყავი და მეც მალე მოვალ. დალი სოფელში წასულა. დედა შენია ცუდად. აჰა, არა რა სახლში. დაწმარდი ახლა. და იქნება მიხვდე რომ სულელურად ეჭვიანობ. მანანაცა ზამართალია. გუშინ ესეც ესე უაზრო დაჭვიანობთ. და ბოლოს აღმოჩნდა რომ ტყუილად. ასე რომ შეიძლება კარგით რა ხალხო, იქნებ საერთოდ არ ჩავიდა იმ სოფელში. იქნებ მიხვდა რომ ვიცით ყველაფერი და იმიტომ წავიდა სახლიდან. არ ვიცი, დარწმუნებული არ ვარ. კარგი, ახლა დაწნარდი და გეყოფა. უაზრობებს ლაპარაკობ, მორჩი. დავწნარდები, მაშინ დარეკე და გაიგე ჩავიდა თუ არა დედა შენთან. ეს თავი ექიმის შეგდენილია ახალი გრაფიკები და პირველ რიგში წადი და ყველა ექიმს დავურიგე. ეს რომელ პალატაში რომელი პაციენტი წავს და ვის რა საჭიროება. შენ დამოახდინე ყველაფრის ამის უზრუნველყოფა, თუ რომ ვერ გაიგე, მკითხე და დაგეხმარე. გასაგებია და ოპერაციების დანიშვნა ქირურგიულ განყოფილებასთან კოორდინაციაში უნდა მოხდეს, ხო? და პაციენტების დაზღვევაც მემეხება. ხო, მოკლედ გავიქეცი ახლა და თუ რომ ვერ გაიგე, მკითხე, წარმატებას გესურვებ. კარგი, გეტყვი, თუ რომ იმედია იმდეს მაინც მოახერხებ, რომ დღეს ვერ გამაგდოთ აქედან. საათ ნახევარში მეიარში. ო მალე მივიდით. მაგრამ არ მეოცება ის გული აფონდოს. ჯობია სადაც შესაძლებელი საერთოდ ხო? ხო, აი მივალთ სადადები და. მოშიც. არა, არა, წეიღამი შენ მოხავდა, მე დაიც. ხარბად. გეუნები ახლა და ფერიერი წესრიგში. კარგი, მაშინ შეგვიძლია საოპერაციოში გადასაყვანად მოამზადოთ. არ ინერვიულო, კარგი. უცბად გულს გადავინერგავ და გამოვა. გამარჯობათ, შეიძლება? უკაცრავად, მაგრამ აქ ხავთ ოჯახის წევრები. აა, ვიცი, ვიცი. მე мама ვარ. ეზო, რა გინდა, რატომ ხუდი? გავიგე რომ მაგ დაუწვენი ხარ. თანაც ესეთ ოპერაციას იკეთებ, მეზობელმა მიხრა. წერა შეთან ვიყავი. ეზო გული ბავშვიდან მაწუხებს და ოპერაცია кай ხნისინ უნდა გამეკეთებინ. ხო, თორნიკე, ხო, მაგრამ ეზო წადი რა არ მინდა რო აქ იყო. მოგამალაპარაკებ, ძალიან გთხო, წადი რა. უთხარით რა, ხო შეიძლება რომ ვიღაც ვიღაცები არ შემოუშვა, ხო და უთხარით.
უკაცრავად, მაგრამ კარგით რა უკაცრავად, პირიქით. მაპატიე თორნიკე თუ შეგაწუხე. ნახო. კაი, დაწყნარდი. ნინი. აპარატს გადაერთებაში დამეხმა. შეიძლება. დიახ. ეს უბრალოდ გიკეთიათ თუ რატომ დადიხართ კლინიკაში თანამშრომლის მოწმობით? თქვენ თავი ექიმი ხართ. ქალბატონთ ამარ გამარჯვათ, მე ნინუცა ვარ, მარის თანაშემწე ახალი თანამშრომელი. წეღან რაღაცები დამავალ და აქ იმიტომ ვარ. ახლა კი უკაცრავად უნდა გავიგზავნო ოპერაცია უნდა დავნიშნო. უკაცრავად. ვიცი ახლა რასაც ვფიქრობ. არა, თორნიკე. ისე უბრალოდ ცოტა გამეკვირდა თორე ეგ საერთოდ არ არის ჩემი საქმე. ხო, წეგარ რას ნახე ეგრე გაგიკვირდებოდა. მაგრამ ეგერთი მხარეა. რა ვქნა საერთოდ არ უნდა მაგის ნახო, იმიტომ რომ რაც მაგან მოკლედ დედას რაც დაიმართა სულ მაგის ბრალი. მთელი ცხოვრება მარტო მზრდიდა. ეგ კიდევ სადღაც წავიდა. წავიდა რა თავიდან თქვა მოსკოვში მივდივარ. ბიზნესი უნდა დავიწყო. პირველი ორი თვე რეკავდა, მაგრამ მერე გავიგეთ იქ ვიღაც ქალთან ერთად გადასულა საცხოვრებლად და მახსოვს დედამ როგორი ნერვიულა. მაგრამ ჩემი გულისთვის არ იმჩნევდა. თან ის რა პერიოდიც იყო, ხო გახსოვს. მერე დედა ნელ-ნელა უფრო უარესად გახდა და თავიდან გვეგონა გაცივდა, მაგრამ მერე ნელ-ნელა უფრო უარესდებოდა მისი მდგომარეობა. მოკლედ რაც მოხდა, ხომ კარგად გესმის არა? მანან როგორ აიტეხავ ხოლმე რაღაცას რა. ხო დედა, როგორ ხარ? მეც კი. შენ ხომ კარგად ხარ? ანუ არაფერი არ გაწუხებს? დამი ხომ არა ამანდ? არა, არა, არაფერი, სიმშვიდეა. აპირებდა წამოსვლას. აი ესე იგი არ ჩამოსულა. კარგი, კარგი. კარგი, არა, მიდი, დაგირეკავ მერე. მართლა არ წასულა დალი სოფელში. Ну, იქით მართლა არ ჩასულა, ან საერთოდ არ ჩადის, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ დიაზეპანს ის გაძლევთ რა. საზამენ გვენ თავიდან იწყე. რა ქნა კეთება? საიდანღაც ხომ გაჩნდა ჩვენს ორგანიზმში ეს წამალი? აი მე საიდანღაც უნდა გავარკვიო ეგ. ჯერჯერობით ყველაზე ნამდვილ ვარიანტად ეგ მიმოჩნი. გათიშული აქვს შენს დას. რა ქნათ ახლა? კეთა, გეხვეწებე, ბაჩოზებ ნერვიულობ. გაუარე სახლში და აქ მოიყვანე რა. ცოტა წყნარად მაინც ვიქნები. კარგი, მაშინ მე ხა ეგთან შევიპოვე. თქვენ გადასხმაზე წაგიყვანთ და მეც მალე დავბრუნდებ. კაი, არ ინერვიულებ. არაფერი განსაკუთრებული თამარ, უბრალოდ უცებ გამოჩნდა ის გოგო და გადაწყვიტა და მენიშნა. არა, გაბრაზებული კი არა ვარ, უბრალოდ რაღაცნაირი გოგოა. თასანდროს მერე. რა ვიცი, არ მინდოდა რომ ადმინისტრატორის თანაშემწეს მოსაზრებლად მეორე ჯერ შემიწუხებინა ეგ არის და ეგ. ხო, მაგრამ ეს იმას ხომ არ ნიშნავს, რომ ერთხელ რო ვერ ვიპოვე, მეორედაც ვერ ნახავდი ვინმეს. თამარ, მაგითო არ მითქოს. კარგი, კარგი. თამარ. ეცი ადამიანი ხო ის ყველაფერს ეჩვევა, კარგსაც ცუცსაც. მაგას ახალ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ უარჩილობასაც შევეჩვებით მეც და შენც. მაგრამ მანამდე რაღაც მინდა კიდე ერთხელ გითხო. მე შემიძლია რამე დაგეხმარო. არა, ნიკა, ეგ არაფერ შუაშია. უბრალოდ გამიკვირდა ის გოგო უჩემოდ რომ მაიყვანე კლინიკაში, მეტი არაფერ. კარგი, ძავა.
ბიჭო, რა საკეთე? ოხ, შენი დედა მოხარ. ესაც რა ლამაზი ხარ? მართლა დიდი მადლობა. დიდი მადლობა შეროთ ჩემთან შესაძლებლად ესე მაგრეთ მოიცეთ. შენ თუ სპეციალურ პოსტ მიგვარი. ის ვინი ყო? ჩემი მეგობარია. მოკლედ დღეს რასაძე ხდებით ერთმანეთს სალომოს ბაში. კაი, საღამომდე. და თორნიკეს ტრანსპლანტანზე რა ხდება? ცუდი ამბავია, წებელა რომ დაგეკაა, რომ კავალი შეერემოყოლებინა. სამწუხაროდ მამუკა. წელივანი? ლევას ნიკნები აქვს მოტეხილი და მოყავთ, ოპერაცია უნდა გაუკეთო. და ტრანსპლანტანტი? გული რა მდგომარეობაშია? კონტეინერი დაზიანებულა და მთელი ჰერმოდინამიკა დაირღვა, თორმე 99% გული ვარგის სიაღარაა. სითხეც დაღვრილა და უჯრედებიც კდომას იწყებს. ნინი, ეს ამბავი თორნიკეს ნაუტ Он балдыр. გეთი რაღაც მოხდა. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამ ეტაპზე არაფერს გაკეთება არ შეგვიძლია. და გული სხვა დონორს ვერ ვიშოვნით. იცი რა თორნიკე, ამაზე ჩვენც ვიფიქრეთ. ეხლა გადავაგზავნით მოთხოვნას სხვა კლინიკებში და ნახოთ იქნებ რამე გამოჩნდეს. არ ვიცი ვახ ვაზრზე არ ვარ. გუშინ ღამე მეუბნებოდა რომ თურქეთის საზღვართან მიდიოდა დონორი გულის წამოსაღებად. მერე იქ რა მოხდა აღარ ვიცი. კაი, თავი აქამდე მოიყვანო. მერე ყველაფერს ვიზავთ რომ გადარჩეს. შენ ხომ მზადხარ რომ ოპერაცია ჩაატარო? კი, მე მზადხარ. ლევას ახლავე შემოიყვანენ. სასტრაფო უკვე მოვიდა. სამწუხაროდ მამუკა ვერ გადარჩა. როზე ეკვება. დახტება. იაპნა მოთორაქსი აქვს, ნეკნების ჩამწრევის შედეგად ფილტვი აქვს დაზიანებული. ჭრილობა ძალიან ახლოს არის ფილტვის ფესვთან. კარგი, მე ხედავთ. მარის დაუძახეთ ვინმე. ანესთეზიოლოგი მჭირდება დროზე. ლევა. ლევა, სათქა, მოდი დროზე მომეხარე. რა მომრთვი. ატო უთხრა თორინჩის სხვა ტრანსპორტაზე. ატო აძლევი მეც. სანდრო, მომისმინე ერთად მონაცემები უკვე გადავაგზავნე დონორთა კომპანიაშიც და სხვა საავადმყოფოებშიც. ჯერ არ ვიცით რა მოხდება, იქნებ გამოჩნდეს რამე. და ხო იცი რომ ეგრე მალე ვერ იპოვი დონორს და მაქსიმუმ ერთი კვირა გადადო ოპერაცია. ხო, მაგრამ ჯობია ადამიანი ელოდებოდეს რაღაცას და რაღაცა მიზანი ქონდეს, არა? აბა ისე რა აზრი აქვს? წარმოიდგინე ახლა რა უბედური იქნებოდა. და იმას არ ითვალისწინებ, ხო მე რო გაიგებს როგორ იქნება? იცი რა, ყველა ადამიანს აქვს უფლება ქონდეს იმედი რომ რაღაცა შეიცვლება და რაღაცა უკეთესად იქნება. შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა. პირდაპირ გეტყვით, კაი. ვიცი რომ დრო ძალიან ცოტა არის. ერთთანი რასაც გელაპარაკებოდათ, მე ყველაფერი გავიგონე. ისიც ვიცი რომ დონორის შონა ძალიან რთული არისო და თანა ძალიან ძვირიო. მე ბევრი ვიფიქრე და
არ შეიძლება მევიღო დონორი. Торникес, ჩემი გული რომ გადაუნერხოთ. Ара, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. Კანონი მაგის უფლებას არ გვაძლევს და მეორეს არ შეიძლება ერთი ადამიანის სიცოცხლის შენარჩუნება მეორის ფასად. Თან მე მგონი თორნიკე ისეთი გაბრაზებულია თქვენზე, რომ არ მგონია დათანხმდეს. გაბრაზებული. თქვენ ალბათ თორნიკე პირველად ნახეთ ასეთი გაბრაზებული. მე 7 წელიწადი აუყურებ მაგის გაბრაზებას. არადარ ამ ხელად რო გავიდა და ვერაფრით ვერ შემოვირიგე. მე ფაქტობრივად ყველაფერი გავაკეთე რომ შვილი დამეკარგა. და ეს ყველაფერი ისე კარგად მოახერხე რომ უკან ვეხარ ვიბრუნებ. არადარ ამ ხელად რო გავიდა მე თითქმის შევიცვალე თორნიკეს რომ ვეზისღებოდი ის პიროვნება აღარა ვარ. Ალბათ მე მგონია რომ მე შევიცვალე, მაგრამ ალბათ ისე ვისავარ რაც ვიღავი. რომ ადამიანს ხომ აქვს უფლება რომ შეიცვალოს. შეიძლება ადამიანი მოკლა, მაგრამ მთელი ცხოვრება მკვლელს ხომ არ დაგიძახებენ. ხომ შეიძლება რომ მოინანიო. მე მგონა რომ მოინანიო. მაგრამ თორნიკეს არ ჯერავს. ძალიან ბევრს მივედმოედები არა. არანაირი შანსი არ აქვს არა. სამწუხაროდ ბატონო როზო. ერთადერთი რამე სასწაული თუ მოხდება და დონორი გამოჩნდება. სანდრო, დონორთა კომპანიიდან დარეკეს სამწუხაროდ ამ ეტაპზე ტრანსპლანტი არ აქვს. ნინი ჯობია რომ თორნიკესთან წავიდეთ ბალტაში. მე მგონი დრო არ აუთრო. Скалпелем мы тут. Рамо хта. Некта шу артерия. Ра гацкле. Та дайкарга. Дрозе ту ору იპოვეთ, სისხლი ჩაიღრება დროზე. იპოვე. დროზე გადაგვანზე და მოგეძლებთ. მიდი. ჩვენაზე დამანან რომ ჩვენთან კლინიკაში არიან იცი ხო? ვიცი მერე. მერე აქ რა ხდება, კაი რა. დრო მქონდა დავპატიჟე მეგობრები, მერე რა. ეგ დრო მერე ეს გექნება. არ მექნებოდა, დაბრუნდებოდა დედა და мама და ბალიც. ბაჭო, წავედით ჩვენ. მოიცანა ნიკო ერთ წელს. არა, იყოს გავალთ. დაკა. კ
კარგი რა. რატო ჩამიშალეთ ეს ყველაფერი? ვინ შეგეშო? დედა, მამამ და შენ. დედა და მამა რაშუაშია, პირიქით ჩვენს ნერვილობდნენ რა მთხოვესო წამომეყვანი კლინიკაში. კლინიკაში რა მინდა? ძლივს ამდენი ბავშვი შევკრიბე და ეხლა წავიდნენ. ობაჩო, ფერთი სხვა დროსაც გააკეთებ შენ კიდე რა. აი რა ქეთა, რა ვერ მიხვდი ვერაფერს. ის დიაზეპამ მე ჩავუყარე მანასას და ზაზასაც. მაგრამ არ მეგონა საავადმყოფოში დაწყო თუ მოუწევდა. ვერაფერი ვერ გავიკე. ამ წამალს შენ რატო აძლევდი? იმიტომ რომ ნანიკო დამეპატიჟებინა თქო. არ იცი რა ზაზა და მანენა რა ტიპებიც არიან? იქ არ წახვიდე, ეზოში არ ჩახვიდე, მალე მოდი, მან რა გინდა? პატარობიდან ეგრე იყო, ეხლაც ეგრეა. ერთი ისაა რომ ეხლა მე მოვედი ცოტა აზრზე, ეთქობა გავიზარდე. უბრალოდ მაინც შეპასუხებას ვერ უბედა და მაინც ყველაფერს უსრულებ. მოკლედ რა, რა ვიცი. მე კიდე ნანიკო მომწონდა და არ ვიცოდი რა მექნა. მე მომაფიქრდა თუ მშობლებს გავუშვებ სახლიდან, ფარც მოვაწყობ და ნანიკოსაც დავპატიჟებ თქო. მე დალის მოვატყუე, ბებია, გახდა ცუდად სოფელში და ისიც წავიდა. არ ჩასულა ალბათ. ჩვენ რო ჩავა ალბათ გაგიშდები. კი ბაჭო, ყველაფერი გავიგე რაც მითხარი, მეც ვიყავი შენ ხელ და შენ აი პროტესტი მეც მქონდა, მაგრამ არი რა დარწმუნებული რომ мама შენი ეგეთი არ იყო. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ეხლა მთავარია ეს ყველაფერი რაც მე მითხარი, ზაზას და მანანას უთხრა. თორე ამ სისულელეების კეთებას ისევ გააგრძელებ. გასაგებია? წავიდეთ ხა კლინიკაში, კაი. არასოდეს მინახავს გოგო რომელსაც ესეთი ნაზი ხელები აქვს. მადლობა, და რატომ მეუბნები მაგას? იმიტომ რომ ესე ფიქრობ. ეს მე ხوار გზღუდავს აკავრობა. თუ გინდა, ჩემთან ავიდეთ სახლში. ხო, მაგრამ გოგო რა ბიჭს მიყვება ხოლმე სახლში? რა? ვადაი. ხოიცი რა ხდება ხოლმე? და რა ხდება ხოლმე? ხო, ვიცი, ვიცი. და მე ეგ რა ცუდია? რა ვიცი, აბა, არ ვიცი. როგორ არის? კარგადაც იცი რომ ძალიან კარგია. არა, ვერ გამიგე. ეგ ჯერ არ ვიცი. ანუ შენ ხო? არ უნდა მეთქვა, არა. არა, არა, პირიქით. რატომაც არ უნდა გითხო, მაგრამ მაინც მინდა რომ ჩემთან ავიდეთ სახლში. მიუხედავად იმისა, რომ ხო. კარგი. ოღონდ იცოდე მე არ გადავიფიქრებ. არა, თუ არ გინდა, მე გადავიფიქრებ. ოღონდ მანამდე მომისმინე. რაღაც უნდა გითხრა. მერე გეთქვა мама ჩვენთვის და ისე დაგეპატიჟებინა შენი კლასელები. აუ, კაი რა, რაზე გელაპარაკე და შენ კიდე ისე ვიგივეებს იძახი. სულ ეგრე ხდება ყველაფერზე. მორჩი ეხლა ბაჩო, რაღაც სისულელეებს ნულაპარაკობ. მანანა, მართალია ბაჩო ძალიან ცუდად მოიქცა, მაგრამ ყოფის გარკვეული მიზეზები ხო ქონდა. პატარაა და ეს ყოფილი არცოდ გამოხატა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ხან ყოფის ხდება. კაი რა ქეთა, რა ხდება? ვერ ხედავ დაწამლა ხალხი. მანანა, კეთა მართალია. ორივე ზბრალია. ბაჩოსიც და ჩვენიც. ბავშვ თურმე რაღაცა აწუხებს, ჩვენ არ უსმენთ. მე ვერაფერს ვარ ჩნედი რა ხდებოდა, მაგრამ ეხლა ხომ ვიცით. ნუ გაგვიკვირდება თუ რა შედეგიც მივიღეთ. ეხლა ჯობია მალე დავივიწყოთ ყველაფერი რაც მოხდა და მომავალში გავითვალისწინოთ. მანანა, მე შენ და ბაჩო ერთმანეთთან ლაპარაკი უნდა დავიწყოთ. თორე მისე არაფერი არ გამოყო. ჯერ ისევ სუსტად ხარ. ავარიაში მოყევი და საკმაოდ რთული ოპერაცია გაგიკეთეთ. ეხა უკვე კარგად.
გამარჯობათ. ლელა, როგორც ხედავ, დღეს შენ ისევ კარგად იმუშავე და უძიმესი პაციენტი გადაარჩინე. თან ფილტვი შეგენარჩუნებიათ. დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ, მაგრამ მარტო არ ყოფილვარ. ბახო მეხმარებოდა. ვიცი ლელა, და მე ყველას ვეტყვი იმას, რასაც იმსახურებს. ვახოსაც, ექთინებსაც და ლევანსაც. ოღონ ჯერ უნდა გამოჯანმრთელდეს. მანამდე მეც მექნება დაფიქრების და გაანალიზების საშუალება. მე მომიყვებს ყველაფერს. ო ლევან, შენ უნდა მომიყვე სამწუხაროდ, მეტი არავინ დარჩა, ვინც ამ ამბავში ესწრო. კარგით, მე წავალ. ლელა, მართლა ძალიან კარგად შესრულებული ოპერაცია იყო. რასაც ვერ ვიტყვი დონორი გულის მედი არამდე მოტანას. მარი, მარი, ხოლი ნიცა. ყველაფერი გავაკეთე. საოპერაციოები დაზღვეები. აქ წერე რომელი პაციენტი რომ უყალტა, შემოგვიყვი ყველაფერი. პაჩეხ? გამოსწილი თანებში რომელები გიმუშავია. ხო, სულ ყოფილა ძნელი. აქ ორი ხალხიც მომეწამა. მაგრამ ქალბატანი თამარი ცოტა უცნაურია. არა, რამე კი არ ვთქვამს უბრალოდ, თითქოს არ გაიხარდა ჩემი დანახვა. ხო, რა ვიცი. კარგი, ნუ მიაქცევ ყურადღებას, ხო? აი, დღევანდელივით კარგად თუ იმუშავებ და რომ დაწინაურდები და დირექტორი რომ გახდები, მერე მიხვდება თამარი რომ ტყუილად გეუხეშა. და მერე შენ მიცემ შენიშნას. არა, მე კეთ დირექტორი არ ვიქნები. იქ მაგთაობის პრობლემაა. მე ჩემი მინუსები მექნება. კარგი. ხვალამდე. ხვალამდე. ახლა რა უნდა ვქნათ? შავი აზრზე არ ვარ. აი, დაწყნარდი. დაწყნარდი. რულიკე, შენ კიდე აქ ხარ? წეგან არ გითხარი? წადი რა თავი დამანები. არ მინდა რომ აქ იყო, დამანები რა თავი რა. კარგი, კარგი, დასწრაფდი თორმე. უბრალოდ დასაფშვიდობებლად მოვედი. კარგად იყო. მოკლედ, საბოლოო ანალიზები მოვიდა უკვე. სისხლის უფთა გაქვთ. ქეთა, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. კარგად აბა. ანერეულებულია ძალიან. მაგრამ ცოტახანში მიხვდება და ეგ და ბაჩოც შერიგდებიან. არა, ბაჩი. მოკლედ, წავედით ჩვენ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ქეთა. ისე მარტო სამედიცინო კი არა, ცხოვრებისეული გაკვეთილებიც მიიღე ამ აურზაურში. ხოფა ნათლიერ ისთვის მინდა რაღაცები ხომ უნდა მასწავლოს. კარგი, წავედით. კარგად, ქეთა. კარგად, ბაჩი. ოისე რამალე გადავიფიქრე არა. ო, არც ისე მაგრე, მაგრამ кайხმე წავალ. ო, ერთი წუთით არ წახვიდე რა. ზურიკო. მიყვარ ხარ? სანდრო. როგორ არის? ხოპეთესეთ. ხო ძალიან ნერვიულა და მიკროინფარქტი დაემართა. მაგრამ მონაცემები სტაბილურდება და ძალიან მალე გამოზემოდა. კარგი ამბავი გვაქვს. დონორი გამოჩნდა. რაც შეიძლება სტრაფად უნდა გადავიყვანოთ საოპერაციოში, სანდრო იქ უკვე გველოდებიან, მომეხმარება.
Reșobi. Șin? Ha, morci operația. Eu nu rachteba. Ca de un arget guli. Nu, normal uratari, mi-e de mult spargat și knem. Ruica de rambe, mi-e mohta. Mere mă gheorbe. Și reșobi, morci? Oh, hoda sa și eu bine, de zaslos. Mi-e certe, te-ar nu-ți absolut avi. Ha, mi-e ce tavi gale zale. Ara, vi se tu mali morci, bine, avi ude. Stai, mai țac mai avem acceleră în orice, unde dau la după unde dau regulile băs. Ok, abă drăuit. Ina Rogorhar. Cargat, calbătă nu te-am atcuin. Mereu ați patara problema să aveți, Max. Am pus drusuții lui Bama Tohir, dar am edam și de boscovă în munță. Chira problema. E hale gamo ghidar. Ara gamo te dar, sa ci rubre, ulter tipir pitamin de mediar. Homa gram. Nino, ce armida rovin vem gaigo, subre, ulter tipir pitamomet. Gargit. Ai. Madlot. Ai este tornic este uis moita ne se vandat cu indagi toi tu ce iti beba. La problema. Madlen. Tornike. Carga damși do beba ver mova sarit. Tai chlam zerilit vida camova soro. Minda îți o derom, ti dihani am iuht irați ca vaget. Iisit minda îți o derom, zâlian nano, culi zâlian zgdeb. Rom șeri geba ver moasarit, iți, xde vira toma zar indoda, argam tune. Ce mi bralia? Amito, gata uți lute am izgaketeb. Imet imax. O desme mai ins, ma bati e vreo la pers. Rezu. Ex ne mamit cu strom, tornic este amuzi am pelubis procesi cargat minis. Kita sit ki. Iskatsi rezu shemetsoba. Hoi mistvis rom shul sepatiebina ra gaadat. Sitotsi shemanerchuna. Ise martali iqavi tornikis ro utkhari akha transplantants vishovit. Martali khar adamians ragat simedi qovltsuno kondis. Ise meci medim acum unde smem eu xtebi rom gamov sordi da urtla zalian nano pro gazgini. Zalian minda rom ek qualperi davivizqot da kargi megobrebi tu ara kargi kolegebi mains gaxtet. Nu sva gza ara mok. Kai tavet zan daglilur. Davismenb. Ise shens igives girchi. Nica, ragațuna kitra. Kitra. Sandro, mi-ai dat șumi, gara tu armi tra. Kitra, dil, tu magazi, hovul la paraget. Kitra, la paraget, magram. Schoara pe rachte, mi-am zis că e clinica, ce te bădai, chimie. Hovicior, schoara, când e de clinica, scarge, chimie, ce te bădai, ce te cargi, rogul, Sandro. Mă gram. Nu știu, nu-mi dule și argint de sandro smire pe mine, dar mi-e cum șau. Este mama mea.
მე მე ექიმი და ჩემი მეგობარი და რაისანდრო რომელსაც შენ უყვარხარ თუ უყვარდი და მე და სანდრო მომზე ველაპარაკეთ და გავარკვიეთ ყველაფერი დამჯერე ხო მნიშვნელოვანია კლინიკა ჩემთვის მაგრამ არა ისეთ მნიშვნელოვანი რომ სანდროს მიიღებით თავი ხერხულ მდგომარეობას ჩამეგთ კაი უნდა დაგწე ჩვენ გამიჩთ მოპატე ხო მაცა არა ნიკა იცრა სულ უნდა ველაპარაკოთ ამიტომ რომ მე რაღაც პატარ-პატარა სათქმე დაგროვდება და შეიძლება დიდ პრობლემად იქცეს კაი გესახმებით ბოლომდე ყველაფერს ველაპარაკოთ ან წეღონ და ხა დავაცინე თუ რა მარი დამერეკავს ხალდერი სასა შე გამოხეს კაი დაიცინე ამეთება გამეღვიძებინეთ. ვეღარ დავინახეთ. და ნიკას ტელეფონი გადმოვაგდე. აა